Nardi Yamaha, tu patentia, ke, Nardi Yamaha, იწარმოება ინდოეთში, Yamaha-ს ოფიციალურ ქარხანაში. Ისევე როგორც თქვენი საყვარელი სხვა ბრენდების 600 კუბს ქვემოთ ნებისმიერი მოდელი. Moto 10 სკუტერი. Ანუ მეორე მხრივ ეს შეკითხვა ასე შეგვიძლია დავუსვათ, როგორც ყველაზე ხშირად მისვლენ ხოლმე ამ კითხვას, ავტომატიკაა თუ მექანიკა? ჩვეულებრივი დაბალკუბიანი მოტოციკლია, 5 ჩქარიანი ტრანსმისიის სტანდარტული განლაგებით. Ანუ პირველი აქვს ქვევი, შემდეგ ნეიტრალი და დანარჩენი 4 ზევით. Რამდენს იდგავს? 120 კმ/სთ გახლავთ ამ ბაიკის ოფიციალური მონაცემები, რაც ტესტ რაიდისას აღმოჩნდა, რომ შეესაბამება რეალობას და არ არის გაზვიადებული, თუმცა 90 კმ/სთ გახლავთ ის სიჩქარე, რასაც ყველაზე ეფექტურად, აქტიურად და ცოცხლად მიაღწევთ. ზევით უკვე შედარებით ნელა იმატებს ბაიკის სიჩქარეს და ბოლომდე გახსნილი აქსელერატორით ცოტა მოცდა მოგიწევთ, რომ 120-ზე ავიდეს. ინჟექტორის საშუალება თუ არის უკაცრავად 150 კუბზე? Yamaha FZS ვერსია 3.0. თორქი 13.6-ია, 100 კმ-ზე 2 ლიტრ ბენზინს დაგიწევთ, რაც ჩემი აზრით ძალიან ახლოს იქნება რეალურ მონაცემთან, იმიტომ რომ ნამდვილად Suzuki ბაიკი არის. დიდი ბაიკი შტაბეჟლებასაც ტოვებს, ვისაც ეგ მოგწონთ და ვინც მაღაზიზე ხურდებით, რომ გინდათ რომ თქვენი ბაიკი მიუხედავად ისა რომ პატარა ძრავიანია, ფიზიკურად ცოტა მასიური იყოს. 5 ჩქარიანი სტანდარტული ტრანსმისია, 137 კილოგრამი გახლავთ ბაიკის ზონა, რაც ცოტა გამიკვირდა, როცა ოფიციალურ მონაცემებში ჩავხედე, რადგან ნამდვილად არ იგრძნობა როგორც 137 კილოგრამი. აშკარად უფრო Suzuki-ს გავს მით უმეტეს გადაადგილებაში. არ ქონდა გასაგიჟებელი ხმა, არ ღრიალებდა წიოდა კიოდა, რადგან ესეთი ხმა ამ ბაიკებს არასდროს არ აქვს და დიდი ალბათობით არც ექნება, თუ რამე სასწაული მოდა არ შემოვიდა. ჩემი დიდი სურვილი არის ხოლმე, რომ ბაიკზე უფრო ძვირიანი მაყუჩი არ ეყენოს ხოლმე ზედ, იმიტომ რომ დაახლოებით იმას გავს ეგ iPhone-ი რო აქვს და ზარის გასაშვებს რო თხოვენ ხოლმე ვიღაცას. Kickstand-იც გვაქვს და მთლიანი ბაიკის და სადგამის, როგორც მოპედებზე და touring ბაიკებზე ხდება ხოლმე. Და ამ ბაიკის ფასი 6500 ლარი გახლავთ. ბაიკი, რომელიც ახალია, ნული გარბენი აქვს და იცი სად შეგიძლია მიხვიდე იმ შემთხვევაში, თუ ან რაიმე მოუვიდა, ან არ შეესაბამება იმას, რაც იყიდე, ეს უკვე ძალიან ბევრს ნიშნავს. ბაიკს აქვს გარანტია, ასევე ადგილზე არის სერვისიც და ნაწილების დაზიანების შემთხვევაში ჩამოსვლის ლოდინი, რა თქმა უნდა, თავიდანვე არიდებული გაქვთ, რაც რა თქმა უნდა ძალიან ბევრს ნიშნავს და ჩვენიერი ვარიანტია მათთვის, ვისაც არ ყავს ახლობელი, რომელიც გაყვება და მეორე ბაიკის შერჩევაში, გატესტვაში და ეხმარება. გადაადგილებაში ვერ ვიტყვი, რომ რამენაირად შემაფერხა. არც ისე დიდი დისტანცია, 50 კილომეტრი, რომ რაღაც დასკვნები გააკეთო, მაგრამ 1-2 სიტყვით ხმა შეიძლება. ეს თუ არა პირველ ბაიკად ყიდვა. ღირს ნამდვილად იმ შემთხვევაში, თუ გაქვთ იმის საშუალება, რომ საკუთარ თავს მისცეთ უფლება, რომ ნელ-ნელა ისწავლოთ და განვითარდეთ, რასაც მეც ვემხრობი და მეც მაქეთა მხარეს ვარ ყოველთვის, იმიტომ რომ უსაფრთხოება უპირველეს ყოვლისა, მეგობრებო, ვიზუალურად საკმაოდ მომწონს. ინდური დეტალები რა თქმა უნდა აქვს, მაგრამ შეგიძლიათ მოხსნა და სამუდამო დავიწყოთ. ეს არის ნომრის წინასამაგრი, რომელიც იქ სავალდებულოა და ამიტომ ბაიკზე ხედავთ, რომ არის. დეშბორდი საკმაოდ მორიდებული არის. ვერ ითამაშებს ტეტრის, მაგრამ შენ რა ჩანს ის, რაც გინდა ზედრო დაინახოთ. ახლა მაგალითად ჩუადღე არის პირველი ნახევარია და მიუხედავად იმისა, რომ ტენტიდ ვიზორი მაქვს, ანუ დამუქებული საქარემინა არ რითის ვიყურები ჩაფხუტიდან, შვენივრად ჩანს კილომეტრაჟი, გარბენი, რამდენი მაქვს საწვავი დარჩენილი, რამდენ ბრუნზე მუშაობს ძრავი და ასე შემდეგ. კითხვა, რაც ყველაზე ხშირად რეალებს, ეს არის ნაღდი Yamaha. როგორც იდეოს დასაწყისში გითხარით, კი ბატონო, ნაღდი Yamaha, ისევე როგორც სხვა ბრენდები, რომლებმაც თავისი პატარა კუბატურის ბაიკების წარმოება გადაიტანეს აი ესეთ ქვეყნებში, სადაც მუშახელი შედარებით იაფია, რაც არავის აღარ უკვირ, არის კომფორტი, არის მიმოსვლა იაფად, არის სიმსუბუქე და საწობებში 7 გადაადგილება, რაც გონია რომ საკმაოდ ბევრს ნიშნავს დღევანდელ თბილისში. ფაქტია რომ პირველ ბაიკად და ეს ყოველდღიურად სასიარულოდ, თუნდაც სამსახურში, თუ ძალიან ცუდად არის ხმართ და არ დაამტვრევთ, არ მგონია რომ ამას რაიმე დაჭირდეს. ბაიკი ახალი არის, გარანტიაც აქვს, შესაბამისად შვენივრად მოიხმართ. სარკეები გაქვავებულია, რაც იმას ნიშნავს, რომ სიარულის დროს არ ნერვიულობ იმაზე, რომ უკან დავინახო წესიერად, ვინ მოდის და ვინ არა, და ძალიან მომწონს ეს, იმიტომ რომ ბევრ ბაიკზე მქონია პრობლემა, როცა დავდივარ, ვიბრაცია გადადის და ისე ზანზარებს, რომ წარმოდგენა არ გაქვს უკან რა ხდება. ვითომ სარკეები გაქვს, იყურები, მაგრამ ვერ ხვდები ეს, რაც უკან მოდის განსაკუთრებით ღამით. ახლოსაა ეს განათება, რასაც ხედავ, თუ შორსაა. უკანაა სავარძელი, ძალიან კომფორტული იქნება, ანუ ძღოლისთვისა და მგზავრისთვის, და ორი ადამიანი აქ წამოწოლილს დაეტევა ალბათ. თუმცა ნუ ეს თქვენი გადასა
საცხვეთი არის რამდენად ადეკვატურად ჩათვლით იმას, რომ 150 კუბიან ბაიკზე რამ ხელა სავარძელიც ამ ბაიკს აქვს, იმ ხელა ადამიანი დაისვათ, იმიტომ რომ რამდენად მოგერევათ ორივეს ერთად არ ვიცი. აღმართში მარტო რაც ვიჯექი, მშვენი ვრად მიდის აშკარად, არანაირი პრობლემა არ არის 50-60-ით სიარულის დროს მესამე სიჩქარეში, კიდე რო ვატრიალებს ახელურს, აქსელერატორს, კიდევ თამამად იმატებს სიჩქარეს, რაც იმას ნიშნავს, რომ ერთი ადამიანის შემთხვევაში, არც თუ ისე მძიმე ერთი ადამიანის, ანუ მძღოლის შემთხვევაში, ბაიკი მშვენი ვრად მოგემსახურებათ. ვერ დავდებ თავს იმაზე, რაც ჩემით არ შემიძლია რომ გამოცადო და ვთქვა, მაგალითად არ ვიცი როგორი იქნება ეს ბაიკი 3 წლის, 5 წლის, 10 წლის შემდეგ, მაგრამ ერთი შეხედვით რაც შეიძლება ამ რამოდენიმე კილომეტრის, დაახლოებით 50 კილომეტრის გავლით შემდეგ მეთქვა, შვენიერი ბაიკი არის ყოველდღიური გადაადგილებისთვის, შვენიერი ბაიკი არის ვიზუალურადაც. რაღაცებს ალბათ მოხსნიდი, მაგალითად აი ეს ტალახის საწინააღმდეგო, ტალახ საწინააღმდეგო თუ რაღაც საწინააღმდეგოს ჩავხსნიდი პირდაპირ, იმიტომ რომ თითად არ გავგიჟდი, თუმცა ბევრ შეიძლება მოეწონოს და დატოვოს, აი ამ პლასმასზეა საუბარი. მოხსნიდი აი ამას, რაც სანუმრე არის და ნამდვილად არაფერ შეაგჭირდება. წინიდან აი ასე გამოიყურება ბაიკი. არ ვიცი რამდენად მართლა air intake-ისთვის არის ეს, რამდენად ჰაერი შედის აქ, მაგრამ ფაქტია, რომ საკმაოდ უხდება და ძალიან კრავს ამ დიზაინს. ჩვეულებრივი სანათები გვაქვს წინ, არ არის ბევრი LED, ძალიან კარგად მუშაობს და ყველაზე მეტად მომეწონა მუხრუჭი, იმიტომ რომ ყინავს და აქვავებს ადგილზე. ABS-ი მეგობრებო, არ ველოდი ისეთ ABS, როგორიც რეალურად ამ ბაიკს აქვს. მომწონს მისი წონაც, იმიტომ რომ ძალიან სუბუქი არის და შესაძლებელი არის, რომ ეს იმ სუბუქეს საშენოდ იხმარო, როცა არ გაქვს დიდი გამოცდილება. ხრებში გამართული ვიჯექი, შენი რა დინგ ავრე დაახლოებით 50 კილომეტრი ვიმოძრავე. ფაქტიურად რაღაცა მოპედა ბაიკს შორის არის, ძრავიანი ველოსიპედის შტაბეშტილებას ნამდვილად ტოვებს. თუმცა არა ნეგატიურ კონტექსტში, იმიტომ რომ ეს იმ სუბუქე მაგარი კომფორტი და ნაკლები დაძაბულობა არის პირადად ჩემთვის. მოკლედ მეგობრებო, დროებით უნდა დაგემშვიდობოთ. ეს იყო Yamaha FZS ვერსია 3.0-ის განხილვა და ძალიან პატარა ტესტრაიდი. შეგიძლიათ დაინტერესების შემთხვევაში მიხვიდეთ სკუცკუჩი, სადაც შეგიძლიათ ეს ბაიკი დადესტოთ. რა თქმა უნდა, თუ გაქვთ შესაბამის მარტის მოწმობა, A კატეგორიის მარტის მოწმობა, ანუ სრულფასოვანი ბაიკის მარტის მოწმობა, არ მოიწყინოთ, შეხვდებით ძალიან მალე. ნახვამდის.